ყველას მუშაობ რადიო ცელქალაქში. ამის არჩევანის ისა თუ არა გაქვთ ამ იუისტერი ხა თქო უმრავლესობა წარმოდგენილი. ახლა გააკეთეთ ესა ჩატარდება, როცა გინდათ გამასვლელია, როცა გინდათ და რათებაზე თუ გინდათ შენი ერთგულის მაგილარადოს ყველაო, აკაკი მესაობა წამოდი ჩემს კერო გეკაჩება სადაც ადამიანებს კლავე სადაც ჟურნალისტებს 20% არის ქვეყანაში და ეს არ არის ელსა ქუთაისის ორგანიზებით რომელიც არის ევროპის იურისტ სტუდენტთა ასოციაცია გამართა საჯარო ლექცია რომელსაც წარუძღვა ბატონ დავით ლიკლიკაძე იყო ჩვენი ორგანიზებით ჩატარებული და საჯარო ლექცია ეხებოდა ჰიბრიდულ ომსა და რუსულ საფრთხეებს არაჩვეულებრივი ლექცია გამართა სადაც ჩაერთო ახალგაზრდობა მე გამიხარდა რომ ელსამ დამპატიჟა ესეთი ძლავრი და კარგი და ავტორიტეტული ორგანიზაცია მთელ ევროპაში და ქუთაისში კარგად არიან ყოველთვის წარმოდგენილი და როდესაც ელსა რაიმე ღონისძიებაში ჩემ აქტიურობას საჭიროებას ხედავენ დიდი სიამოვნებით თანხმდები ყოველთვის მათ და დღევანდელი ლექცია ჩემთვისაც გამოწვევა იყო იმიტომ რომ ჰიბრიდული ომი რასაც რუსეთი ეწევა ჩვენი სახელმწიფოს წინააღმდეგ ახალგაზრდობის ცნობერების ამაღლება ძალიან მნიშვნელოვანია ეს არა მარტო ჩემთვის როგორც მოხსენებლისათვის როგორც ჟურნალისტისთვის როგორც აქტიური სამოქალაქო საზოგადოების წევრისათვის მნიშვნელოვანია რომ ბევრი ვილაპარაკოთ ამის შესახებ და გამიხარდა რომ ბევრი თანამოაზრეები შევიძინეთ დღევანდელ დღეს